ჩვენ კი გვერდდება ჩვენ გაცემის პირველი სტუმარი, მკვლევარი, ისტორიკოსი ირაკლი ირემაძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ დღევანდელი თარიღის 25 თებერვლის შესახებ. ამ თარიღმა, როგორც იცით, მთლიანად შეცვალა ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორია. ირაკლი, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა, ირაკლი. საღამშვიდობის, მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებლებს. დიახ, ირაკლი, ჩვენ საუბარი უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, დღევანდელი თარიღის შესახებ. თარიღის მნიშვნელობაზე, რომ ვთქვათ რამდენიმე სიტყვა, რასთან ასოცირდება, როგორ ხედავთ ჩვენ ამ თარიღს, როგორ ხედავთ, რა თავარია და როგორ ვაფასებთ ამ წლებს უკვე დღეს. დიახ, ეს თარიღი, რა თქმა უნდა, ტრაგედიასთან ასოცირდება, რა თქმა უნდა, ასოცირდება რუსეთის, ასე ვთქვათ, ძალმომრევლობასთან და მის ოკუპაციასთან. და იმ თარიღთან, რომელმაც ერთგვარად შეწყვიტა ის ევროპული რაღაცა განვითარების გზა, პროგრესული განვითარების გზა, რომელმაც გარკვეულწილად ჩვენ ათეული წლებით უკან დაგვხია მთელი რიგი განსაკუთრებით პოლიტიკური განვითარების თვალსაზრისით, რადგანაც საუკუნის წინ რომ არ ვთქვათ 25 თებერვალი საქართველო დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნამდვილად იქნებოდა ევროპის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული, დემოკრატიული და განვითარებული სახელმწიფო. ირაკლი, ძალიან ბევრი წელი გავიდა ამ თარიღის შემდეგ, თუმცა დღემდე არსებობს საზოგადოებაში გავრცელებული რამდენიმე ყველაზე ცნობილი მითი, რომელთა შესახებაც შეიძლება საზოგადოების ნაწილს ჩვენ ჯერ კიდევ არ გქონდეს, ვთქვათ, სწორი ინფორმაცია. რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი მითების მსხვრევა, ღირებული ინფორმაციის გავრცელება და შეიძლება თუ არა თქვენთან ერთად მიმოვიხილოთ რამდენიმე მათგანი. აი მაგალითად ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ იუნკერები იცავდნენ მაგალითად ქვეყანას ამ ძიმე პერიოდში და ასე შემდეგ ბევრი მითი არსებობს, როგორც ვიცით. დიახ, სამწუხაროდ ზოგადად ამ რესპუბლიკასთან დაკავშირებით და საუკუნის წინ საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით უამრავი მითია შექმნილი. ეს ძირითადად არის საბჭოთა ისტორიოგრაფიის მიერ შექმნილი მითები, თუმცა სამწუხაროდ არც პოსტსაბჭოთა ეპოქაში განსაკუთრებით ნაციონალისტურ ნარატივით, ასე ვთქვათ, ვინდობდით ამ ჩვენს საკმაოდ საამაყო, მე ვიტყვი საამაყო ისტორიასაც კი. ძირითადი მითები, რომელიც რესპუბლიკასთან და ზოგადად 25 თებერვალთან დაკავშირებით არის სამპედრო თვალსაზრისით მითები, რომელსაც ჩვენ მეგობრები მკვლევარები იკვლევენ და სწავლობენ. Ну, მთავარი მითი, ერთ-ერთი მთავარი მითი არის სწორედ იუნკერებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არ უნდა დავივიწყოთ მათი გმირობა, იმიტომ რომ ესენი იყვნენ სრულიად გამოუცდელი, სამხედრო თვალსაზრისით გამოუცდელი ადამიანები, რომლებმაც თავიანთი პიროვნული გმირობების ხარჯზე შეაჩერეს მტერი იმ კონკრეტულ ფრონტზე, სადაც ისინი იბრძოდნენ, თქვათ, იგივე შარლერის თავი და სხვა არაერთი იუნკერის ბრძოლის გმირობა, თუმცა ჩვენ სამწუხაროდ ვივიწყებთ მეორე ფაქტორს და იმ მნიშვნელოვან ადამიანებს, საერთოდ არიხსენებენ დღესაც კი 25 თებერვალსაც კი არავის თითქმის არ დახსენებია გარდა ვიწრო ისტორიკოსად წრისა, რომ ამ ბრძოლებში ფაქტობრივად პიროვნული გმირობებისა და ზოგადად ჯგუფური გმირობების მაგალითი ძლევდნენ გვარდიელები, ჯარისკაცები, მოხალისეები, რომლებიც საკმაოდ ბევრი იყვნენ ფრონტზე და ეს ადამიანები იცავდნენ თავისუფლებას, იცავდნენ რესპუბლიკას. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მითი, რომ თითქოს მხოლოდ და მხოლოდ იუნკერებმა შეინარჩუნეს პოზიციები იმ რამოდენიმე დღის განმავლობაში. Ну, ჩვენ ვიცით მათი სახელი და გვარებიც კი ამ იუნკერების. სულ 166 ადამიანი იყო ფრონტზე და მხოლოდ 9 დაიღუპა. რა თქმა უნდა, ეს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ხშირად დღესაც კი წარმოაჩენენ, რომ თითქოს ყველა იუნკერი დაიღუპა ბრძოლის ფრონტზე, თითქოს მხოლოდ ისინი იყვნენ ამ, ასე ვთქვათ, ბრძოლაში ჩართული. ეს, რა თქმა უნდა, ესე არ არის, იმიტომ რომ დაახლოებით 1-1.5% იყო მთლიანად შეარაღებული ძალების, ვინც ფრონტზე იყო მოხალისეებთან ერთად, გვარდიელთან, მოხალისეებთან ერთად, 1% იყო ამ ძალების საერთო რაოდენობის იუნკერები და დაღუპულთა შორის ბევრად უფრო ნაკლები. დიახ, ირაკლი, საინტერესოა, თქვენ თქვით, ჩვენ გვაინტერესებს ასევე ადამიანები, ისტორიები, რომლებსაც ჩვენ არ ვიცნობთ, საზოგადოება არ იცნობს და მათ ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვით აი ამ პერიოდში. ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც ნაკლებად არიან საზოგადოებისთვის ცნობილები და რა მიუძღვით მათ საქმიანობა? ასე კონკრეტულ პიროვნებებზე საუბარი საკმაოდ ძნელია, თუმცა იგივე ჩვენ გვაქვს ინფორმაციები, როგორ მიდიოდა მოწოდებები მოხალისებთან დაკავშირებით, როგორ მიდიოდნენ ისინი ასობით ადამიანი ერთად, იგივე არის მოხალისეები, მოსწავლეებიც კი 14-16 წლის მოსწავლეები, როგორ მიდიოდნენ ფრონტზე, როგორ ერთვებოდნენ ბრძოლაში და თქვათ, როგორ მიმართავდნენ ამ ადამიანებს პოლიტიკოსები საკმაოდ ემოციურად და პატრიოტულად. იგივე დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე სამხარაგი ალექსანდრე ლომთათიძე ფრონტზე აცილებდა სწორედ ამ ახალგაზრდებს. სამწუხაროდ ნაკლებად ვიცით თუ როგორ იბრძოდნენ თვითონ კრების წევრები და ანუ პოლიტიკოსები ფრონტის ხაზზე, იგივე დამფუძნებელი კრების არაერთი წევრი უშუალოდ თებერვლის მოვლენების დროს თბილისის მიდამოებში ფრონტის ხაზზე იყო, თქვათ, იქ
რამოდენიმე მათგანი უძღვებოდა კიდეც სამხედრო ოპერაციებს. აი მითებთან დაკავშირებით კიდე ერთი რაც ამ სამხედრო მითთან და ზოგადად თბილისის დაცვასთან და დახვეთებებთან ასოცირდება, ეს არის ძალიან გავრცელებული მითი, თითქოს მთავრობა არ ცდილობდა გამოეყენებინა ის სამხედრო რესურსი, რაც ჰქონდა და იქ საუბარი არის რომ თქვათ იარაღის უზარმაზარი მარაგი ჰქონდა საქართველოს და არ გამოიყენა რუსეთთან მიმართებაში, ეს არის ფაქტობრივად ყვილი, იმიტომ რომ დღეს უკვე ათასობით დოკუმენტი შესწავლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ სამწუხაროდ ჩვენ არ ჰქონდა სამხედრო მარაგები და ეს დამოკიდებული იყო არამედ ჩვენზე, არამედ თქვათ ზოგად მიმდინარე პროცესზე, იმიტომ რომ ევროპის ქვეყნები არ გვაწვდნენ დიდი ქვეყნები იარაღს შეარაღებას ამ გაურკვეველი პოლიტიკური და სამხედრო ვითარების გამო და ზოგადად ფაქტობრივ იზოლაციაში ვიყავით არამხოლოდ ჩვენ არამედ ზოგადად რეგიონი. ირაკლი, საინტერესოა ზოგადად რომ მიმოვიხილოთ პოლიტიკური სიტუაცია, რომელიც შეიცვალა ამ წლების შემდეგ და ის რაც უცვლელი დარჩა, მაგალითად ნარატივი იმის შესახებ, რომ მაშინაც და დღესაც რუსეთი, იმიტომ რომ არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა, იყო და არის თქვათ ერთადერთი გამოსავალი და ერთადერთი ხსნა იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა შედგეს, ასე რომ ვთქვათ, როგორც ქვეყანა. აი ამ მითის შესახებ როგორ შეიძლება დღეს ვისაუბროთ და ზოგადად რა კეთდება თუნდაც სახელმწიფო დონეზე იმისთვის, რომ აი ამ ტიპის ასე რომ ვთქვათ რწმენას და იდეოლოგიას აღარ ქონდეს ქვეყანაში ადგილი. პირველ რიგში ამ პოლიტიკურ ნარატივის თვალსაზრისით უნდა ვთქვათ, რომ საუკუნის წინ 98 წლის წინ საქართველოში რეალურად ქვეყნის შიგნით არ არსებობდა არავითარი იმის რესურსი, რომ აქ მოხდარიყო ვთქვათ საბჭოთა გადატრიალება, იმიტომ რომ კომუნისტური პარტია ძალიან სუსტი იყო, მიუხედავად ლეგალიზაციისა მათ ვერ შეძლეს ქვეყნის შიგნით რაღაცა კრიტიკული მასი შექმნა იმისთვის, რომ დაემხო ხელისუფლება ან გამკლავებოდა მას. ეს პროცესი 25 თებერვალი მთლიანად გამოწვეული იყო საგარეო, ასე ვთქვათ, შემოტევისა, შემოჭრისა რუსეთის მხრიდან და ოკუპაციის. ეს ფაქტობრივად მთლიანად ამ პროცესმა, ამ ოკუპაციამ შეცვალა საქართველოს განვითარების გზა, 70-წლიანი ოკუპაცია მოყვა, თქვათ, ათეულობით ათასი ადამიანის რეპრესირება, რეპრესიები, ფიზიკური მოსპობაც ფაქტობრივად მოისპო მთელი პოლიტიკური კლასი, ის ადამიანები, ვინც ქმნიდნენ ამ რესპუბლიკას და ვინც ქმნიდნენ ზოგადად მე-19 საუკუნის მიჯნაზე ქართულ პოლიტიკას. და დღეს სამწუხაროდ პოსტსაბჭოთა საქართველოში ნაკლებად არის გააზრებული არამხოლოდ რესპუბლიკა, არამედ თქვათ ეს რუსეთის ძალმომრევობითი პოლიტიკა, დიახ, თქვენ აი სწორედ ახსენეთ პოსტსაბჭოთა, ხშირად გამოიყენება ეს ტერმინი ჩვენ სახელმწიფოზე საუბრისას, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ერთ-ერთი არის საქართველო, ასე შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ ეს სახელდება, საინტერესოა გამოვიყენოთ უნდა თუ არა კიდევ და მოიხსენებდეთ საკუთარ თავს თუ არა პოსტსაბჭოთა სივცის ქვეყნად, და ეს თუ ეს უბრალოდ საჭირო იმისთვის, რომ ყველა მიცოდეს თუ რა მძიმე წლები გაიარა ჩვენ სახელმწიფო იმისთვის, რომ ჩამოყალიბებულიყო და დემოკრატიულ სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესში ყოფილიყო. ჩვენ ამას ვერ გავექცევით, ჩვენ სამწუხაროდ დღესაც და ზოგადად ვართ ამ ბოროტების იმპერიის ერთ-ერთი თქვა ძალმომრევობით მიერთებული, მაგრამ რაღაც გარკვეული ჭანჭი კი ვიყავით და დღესაც ვაგრძელებ. პოსტსაბჭოთა ამ დასახელებიდან ვერ გამოვალთ მინიმუმის გამო, რომ თქვა ჩვენი პოლიტიკური განვითარება დღესაც სამწუხაროდ ამ გავლენების ქვეშ არის და თქვა იგივე ვერ ვეფუძნებით, დღესაც ნაკლებად არის ორიენტირება პოლიტიკური კლასების მხრიდან და ზოგადად პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან რესპუბლიკაზე, ნაკლებად საუბრობენ ისინი საჯარო დებატების, ასე ვთქვათ, რა განვითარების ალტერნატიული გზა ქონდა გარდა საბჭოთა ვთქვათ მიმართულებისა, რომელმაც ძალიან დიდი დაღი დაამჩნია დღესაც განვითარდა. და დღეს ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური კლასის სამწუხაროდ, ეს პოსტსაბჭოთა მოგდევს ჩვენ ვთქვათ სამეცნიერო თვალსაზრისითაც, იგივე ისტორიის თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ჩვენთან იგივე ისტორიულ სკოლებში და ისტორიულ კლასებსაც ეს გავლენები მოდის და ჩვენ მოგწოს თუ არ მოგწოს ეს ძალმირეობის შემდეგ რეალურად ვართ დღესაც ასე ვთქვათ პოსტსაბჭოთა და სწორედ ასე მოიხსენიებენ საერთაშორისო სამეცნიერო ტერმინოლოგიაში საქართველოს. ირაკლი, ისევ მითხავს რომ დაუბრუნდეთ და ინფორმაციის ფლობის მნიშვნელობას, ერთ-ერთ მიზეზად ასახელებენ იმას, რომ დღემდე გვაქვს ძალიან მცირე წდომა არქივთან და დოკუმენტებთან, რომლებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვათ, წარსულის გადააზრების პროცესში. ამ მიზეზებზე ხომ არ შეგიძლიათ გვესაუბროთ, რატომ ვერ ხდება თქვათ უფრო მეტად გამოყენება იმ არქივის, რომელიც გვაქვს რეალურად? დიახ, უშუალოდ რესპუბლიკასთან დაკავშირებით ეს პრობლემა ნაკლებად დგას, იმიტომ რომ ის, თქვათ, გარკვეულწილად ცუდი კანონმდებლობა, რომელიც გვაქვს ჩვენს არქივო სისტემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაღაცა იქ ასე ვთქვათ პერსონალური ინფორმაციის დაცვის მექანიზმა გაართულა
გარკვეული ასეთა დოკუმენტებზე წვდომა, გარდა ამისა ჩვენი არქივების ნაწილი დღემდე დახურულია სამწუხაროდ ეს ამგვარი პოლიტიკა გვაქვს და ეს თქვათ არ არის თანხვედრაში იგივე ევროპულ საარქივო კანონმდებლობასთან, მაგრამ უშუალოდ რესპუბლიკას რაც შეეხება ამ შემთხვევაში ეს არქივების ამ არქივების დიდი ნაწილი უკვე ხელმისაწვდომია, უბრალოდ არის სხვა პრობლემა თვითონ ამ საქმეების პოპულარიზაციის სამწუხარო სკოლების სახელმძღვანელოში, რომელიც ყველაზე ფუნდამენტურია იმისთვის, რომ გავიაზრო თქვათ ჩვენი ისტორია, ჩვენი უახლესი წარსული, ჯერ კიდევ ძალიან ცოტა ადგილი ეთმობა ზოგადად მეოცე საუკუნის ისტორიას და განსაკუთრებით საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიას. ეს არის ფუნდამენტური საკითხი, თქვათ, თუ რატომ არ ხდება, რატომ არ იცის ჩვენმა სკოლის მოსწავლეებმა, სწორედ აქედან იწყება, თქვათ, ჩვენი ისტორია. ალტერნატიული გზები რა შეიძლება იყოს, იმისა რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ახალგაზრდა თაობას, როგორც მიხვდეთ, სკოლები არზრუნავენ ამის შესახებ, თქვათ, განათლების სისტემა არის შესაბამისად მოწყობილი, მაშინ როგორ შეიძლება არ დაიკარგოს ის ყველაფერი, რაც სკოლებზე ამის გადაბრალება ნაკლებად ასე ვთქვათ მიზანშეწონილი ეს უფრო არის ზოგადად საგანმანათლებლო ჩარჩოს პრობლემა, იმიტომ რომ იგივე ჩვენ ეროვნულ სასწავლო გეგმებში, იგივე ისტორიის სახელმძღვანელოებში ეს თემები არ შუქდება იმ დონით, რა დონითაც იმსახურებს, რა თქმა უნდა, ეს საკითხი. და მეორე არის ზოგადად ვთქვათ კონცეფცია გარდა სკოლებისა, იგივე უნივერსიტეტებში როგორ უნდა ისწავლებოდეს ეს საკითხი, როგორ უნდა განვითარდეს ასე ვთქვათ ამ საკითხის შესწავლა. და პლუს ამას არის მთელი საინფორმაციო კამპანია იმისთვის განსახორციელებული, რომ ჩვენ საზოგადოება შევახსენოთ ვთქვათ რა განვითარების გზა გქონდა, როგორ ვითარდებოდით, რა პერსპექტივები ქონდა და იმის შემდეგ ასე ვთქვათ კონტექსტი როგორ დავიწყე ჩვენ პირველ დამოკიდებლობის დროს განვითარება და რა გზას გავდივართ ასე ვთქვათ მეორე დამოკიდებლობის დროს. ხირაკ, საინტერესოა ჩვენ ხშირად გვესმის სოციალურ ქსელში არამხოლოდ ლუსტრაციის კანონზე მაქვს საუბარი, ხშირად საუბრობენ ამ კანონის შესახებ. თქვენ როგორც მკვლევარით და ზოგადად ისტორიკოსი, გვაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ამ კანონის აუცილებლობის და საჭიროების დღევანდელ საქართველოში. ეს კანონი უკვე საკმაოდ ირონიის მომგვრელია, რომ ამდენი ხნის განმავლობაში, მაშინ როდესაც იგივე პოსტსოციალისტურმა ქვეყნებმა ეს განახორციელა საკმაოდ დიდი ხანია, ჩვენთან ფაქტობრივად არც ერთი მიმართულებით არ განხორციელებულა. აქ არის საუბარი, რომ თქვათ, არ გვაქვს შესაბამისი საინფორმაციო ბაზა, იმიტომ რომ ჩვენი არქივები დიდი ნაწილი თქვათ განადგურდა 90-იან წლებში და ვერ ხვდები თქვათ რა კონცეფცია შეგვიძლია მოვახდინოთ ეს ლუსტრაციის კანონი, იმიტომ რომ არ გვაქვს სრულყოფილი სიები, ბაზები და თქვათ ამ საბჭოთა უშიშროების საქმიანობაში ჩაგვეპირთა სრულ საქმეებს უბრალოდ ვერ აღვადგენთ, მაგრამ ეს არ არის იმის საფუძველი, რომ საერთოდ ვარ თქვათ ამ მიმართულებით ასე ვთქვათ მუშაობაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ თქვათ ყველაფერს თავისი სახელი დაერქვას ამ მიმართულებით. ირაკლი, თანამედროვე საქართველოს შესახებ რომ ვისაუბროთ, უკვე და თქვათ იმ სამკუთხედის შესახებ, რომელიც შექმნილია, გულისხმობ თქვათ ევროპას, ამ კურს და საულ კურს თქვათ რუსეთსა და ჩვენს ქვეყანას და მუდმივ ორთაბრძოლას იმის შესახებ, თუ საით უნდა გადავიხაროთ და როგორ უნდა ვიბრძოლოთ თქვათ იმისკენ, რომ ვიყოთ უფრო მეტად ახლოს ევროპასთან. რა შეიძლება იყოს თქვათ იმის მიზეზი, რომ დღემდე მაინც აი ამ ყოველფერს მიუხედავად, დღეს თქვათ 25 თებერვალის შესახებ საუბრობ და პარალელურად ისევ ამ თამ შეკითხვას, რა შეიძლება იყოს ამის მთავარი მიზეზი, როგორ ფიქრობთ? აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად ისევ გვიწევს ჩვენს წარსულში ასე ვთქვათ დაბრუნება, იმიტომ რომ ნებისმიერ საკითხებზე თანამედროვეს ეს ამის მაგალითები ჩვენ ფაქტობრივად ჩვენივე წარსულში გვაქვს. ეს ცოტა რთულია, რატომ ხდება დღეს ყველაფრის ასე ვთქვათ თვალნათლი განახვის მიუხედავად გარკვეულ რუსულ ალტერნატივაზე საუბარი, ეს ცოტა გაურკვეველია, იმიტომ რომ ეს არის მინიმუმ მოქალაქეთა ვთქვათ დიდ ნაწილში ისტორიის არცოდნაზე მიუთითებს, ვთქვათ იმ პროპაგანდისტულ საქმიანობაზე, რასაც ახორციელებს ვთქვათ პროგრესული მედია საშუალებები და ასე შემდეგ. აქ არის მთელი ვთქვათ ნუსხა, რომელიც აუცილებლად უნდა გატარდეს იმისთვის, რომ ვთქვათ საზოგადოებრივებას და პოლიტიკურ მიმართულებითაც სწორი განვითარება ქონდეს. საუკუნის წინ მსგავსი საკითხზე ფაქტობრივად არ იყო დასმული, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის გამოცხადებისთანავე ფაქტობრივად გეზი აღებული იყო იმისკენ, რომ შექმნილი იყო წმინდად ევროპის ყველაზე ასე ვთქვათ პროგრესული ნაბიჯებიც კი გადმოგვეღო მაშინ, როდესაც და ბერსაკისში გაგვესრო კიდეც ამას ხშირად აღიარებენ იგივე ევროპელი ლიდერები საქართველოსთან მიმართებაში, რომ საქართველოში ფაქტობრივად იწდება ისეთი საკითხები, რომელიც ევროპაში შესაძლოა თქვათ 10 წლის შემდეგ განხორციელდეს, იმიტომ რომ საქართველო თქვათ იყო
ერთ-ერთი ასე ჩანასახის დონეზე, ვთქვა, სოციალური სახელმწიფო შენელობის ერთ-ერთი გზა, რომელიც ვთქვა ევროპაში 30-იანი წლების ბოლოს და მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა. ჩვენ ასე ვთქვა, ეს ჩვენი ევროპული მომავალი გაკეთებული გვაქვს საუკუნეების წინაც და ვთქვა საუკუნის წინ უკვე ასე ვთქვა დამტკიცებული გვაქვს პოლიტიკაში განხორციელების გზითაც ვთქვა. დიახირაკვე საერთოდ არის სწორედ საუკუნე ახსენე და კონსტიტუციის შესახებაც ვისაუბროთ, მსჯელობა ამ საკითხის მიმართ ძალიან ხშირია. საინტერესოა რა ცვლილებები გამიცადეთ ბოლო 100 წლის განმავლობაში და ამით შევეჯამოთ თქვენთან საუბარი. კონსტიტუციას დაკავშირებით უბრალოდ სურს აღნიშნოთ, რომ ხშირად ამას ამბობენ, რომ ეს კონსტიტუცია არის დაშვებული, არ უფუნქციონირებია. მართალია, ვთქვათ 21 თებერვლიდან 17-18 მარტამდე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს კონსტიტუცია გარკვეულ დონეზე არსებობდა, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპები. ამ კონსტიტუციის ყველა ძირითადი საკითხი და ყველა ძირითადი პრინციპი ამ სამი წლის განმავლობაში, არასრულ სამი წლის განმავლობაში ფაქტობრივად მოქმედებდა. ეს კონსტიტუცია იყო მიღებული ამდაგვარად, კანონების დიდი ნაწილი უკვე მოქმედებაში იყო, გამოცდილიც იყო და უბრალოდ საერთოდ შეიქმნა თავად ასე ვთქვათ პოლიტიკურ და სამართლებრივ დოკუმენტად საბოლოოდ. ოდაერთებელა, მაგრამ ეს 21-ელასაც ეს არ მომხდარა სპონტანურად, იმიტომ რომ ორი წლის განმავლობაში მუშაობდა და რამოდენიმე თვე გრძელდებოდა მისი პუნქტობრივი განხეთა. დღეს სამწუხაროდ კი გვაქვს ჩვენს კონსტიტუციაში გაცხადებული, რომ ჩვენი ახლადელი მოქმედი კონსტიტუცია ეფუძნება 1921 წლის კონსტიტუციას, მაგრამ დღევანდელი სახელმწიფოებრივი პოლიტიკური წყობას და თქვათ იგივე კონსტიტუციური პრინციპებით ფაქტობრივად ნაკლებად არის კავშირში და ის პროგრესული საკითხები, რაც იყო განსაკუთრებით სოციალური საკითხთა მიმართებაში, დღეს ნაკლებად ბევრად უფრო სუსტად არის აღწერილი თანამედროვე კონსტიტუციაში. და ეს კონსტიტუცია საბართლიანად შეიძლება ითქვას, რომ იყო იმ პერიოდის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია, იმიტომ რომ ძირითადი საკითხები ამ ორი წლის განმავლობაში აღებული იქნა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან და პლუს ამას დაემატა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესული ნაბიჯები. ეს მაინც გამოსული იყო იქიდან, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პოლიტიკური კლასი იმ პერიოდის უშუალოდ იცნობდა თქვათ ევროპის მნიშვნელოვან პოლიტიკურ თეორიებსაც და თვითონ ამ თეორიების შემქმნელებსაც, იგივე ეს სოციალ-დემოკრატიული ძირითადი ბირთვი, რომელიც იყო, ეს იყო წმინდად ევროპული პოლიტიკური კლასი, რომელიც თვითონვე იცნობდა ამ სოციალისტების მთავარ იდეოლოგებსაც და მთავარ თეორეტიკოსებსაც და თვითონ მათაც კი შექონდა წვლილი, თქვათ, ევროპული პოლიტიკური აზრის განვითარებაში. ეს თვალნათლივ ჩანს, თქვათ, იმ პერიოდის პრესაში, იმ პერიოდის, თქვათ, განხილვებში, საჯარო განხილვებში, რაც ხდებოდა განსაკუთრებით სოციალურ წრეებში, სოციალისტურ წრეებში. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, რომ მიყავით ჩვენ გადაცემის სტუმარი. ირაკლი რამაძე, მკვლევარი ისტორიკოსი, გვესაუბრებოდა და კიდევ ერთხელ უნდა გაუსვათ ალბათ ხაზი იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ამ თარიღის და ამ თემის შესახებ საუბარი. ჩვენ ირაკლის ვამშვიდობები, თუმცა სანამ შემდეგ თემაზე და შემდეგ სტუმარზე გადავალთ, მანამდე შეგვიძლია შემოგთავაზოთ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების მთავარსარდლის გენერალ გიორგი კვინტაძის ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლებამ ჩაწერა 1968 წლის მაისში. ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ უკვე მეორე ჰეშტეგის სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს. ბატონო გენერალი, ახლა კიდევ ერთი შეკითხვა. რას უსურვებდით თქვენ ასეთი ცნობილი გენერალი, გამოცდილი ადამიანი, ჩვენს ქართულ ხალხს და განსაკუთრებით ჩვენს ქართულ მხედრობას? მე უსურვებ იმათი, ისარგებლონ იმით, რომ შეიძლება რომ ჩვენ ყავდეს ბევრი მხედრები, ვისაც ეწოდინებათ სამხედრო მეცნიერება. თუ თქვენ გიყვართ თქვენი სამშობლო, თქვენ იპოვით თქვენ საქციელს და როგორ უნდა მოახახოთ. საქართველო არსებობს, თითქმის ბავშვი ვიყავი, ოფიცერული ბავშვი. შემსჩა ერთი გვამი შვილი მოდიოდა ჩვენსა გიტარით და იმღერა ერთი ლოცვა. ცუდრევას მე ვიწყვემ საჩ ბრძანეთ ღმერთო, საწყალი გლეხი შვილი ვარ, სოფლად დავდევარ ობოლი, ბედგან გამწირული. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქვეყანას ბედი და ბედნიერება. ღმერთო, მიეცი ჩვენ ქართველებს სწავლა და მეცნიერება. ღმერთო, ჩაუდე მადგულში ძმობა და სიყვარულია, რომ გაუწონ ერთმანეთს სამსახური.